შედება ნაპირსანაპირ სამუშაოები. აქ დასაქმებულია ადგილობრივი სოფლელების სოფლის დეპუტატები და სოფლის თავმჯდომარე კუთხის მასპინებელი ვარ და ეს ტიკიც ახლა ნახევარი გადაფრულია დონალდებიდის სუსკოს ანახავია და აქ საერთოდ მანქანის გადავარდნის საშუალებაც იყო ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო. ამ გაზეთი რა გავდივა როგორც თამათავს ახულობ და გაზეთი თვით შეუძლებელი იყო გავლა და კეთდება კარგი სასტიკლოს დაფერახებია და ფართობდება და ადამიანის ტექნიკა გაიარეს ნორმალურად.